ხელები, ხელები, ხელები. ბევრს უკითხია ჩემთვის, როგორ უვლი მე ჩემ ხელების კანს, რომ აი ესეთ მდგომარეობაში, რასაც თქვენ ხედავთ, ხო, ჩემი ასაკი არ დაგავიწყდეთ, მაქვს ხელების კანი. წინა ვიდეოში მე ვისაუბრე იმაზე, თუ როგორ გადავარჩინოთ ხელები სიმშრალისაგან, როგორ მოუაროთ კანს თუ ჩვენ გვაწუხებს სიმშრალე და აქერცვლა. დღეს ვისაუბრებ მე ასაკობრივ ცვლილებებზე. ყველას მოგეხსენებათ, რომ საუკეთესო, რა თქმა უნდა, კანზე მოქმედებს ასაკობრივ ცვლილებების დროს რეტინოლი. 1%-იანი რეტინოლი, ნუ რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე მაღალი პროცენტი, რაც კოსმეტოლოგიურ საშუალებაში არის დასაშვები, თქვენ მოგცემთ ზუსტად ისეთ შედეგს, როგორსაც გაძლევთ სახეზე. ნუ გეშინიათ, თუ გამოიყენებთ სახეზე, შეგიძლიათ თამამად გამოიყვანოთ ხელებზეც. სასურველია ეს პროცედურა გავაკეთოთ საღამოს, მერე წასმის შემდეგ ვაცალოთ დაახლოებით, ესე იგი 15-20 წუთი და მერე დავფაროთ მაგალითად იმ საცხით, რომელსაც თქვენ ხმარობთ სიმშრალის საწინააღმდეგოდ. აბა ჩემო კარგებო, კარგ არჩევანს გისურვებთ.